Kutayşiti istoriyuli maulenistvis emzadebian akhla dashenebul parlamenti shenobashi merve moçovis parlamenti khvaltavis pirvel sxdomas ramartavs. Ametabze sxdomata darbashi moçumdeba khmis aparatura mimdinareobs sxdomebis martvis elektronuli sistemis testireba. Sherexsenebs sadeputato mandatebi mkholod orma politikurma subyektma moipova shesabamisat momdevno 4 tslis ganmalobashi. Khveqnis tanomdeblobas kartuli otsnebis 85 kholo natsionaluri mozdraobis 65 tsevri gansazqobs. Sherexsenebs imasats rom parlamentis Kutayshi gadatani shemdegi akhali შენობის ირგვლივ ასრთა სხვადასხვა ობა გაჩნდა. Ამბობდნენ იმასაც, რომ ახალი შენობა ტექნიკურად გაუმართავია და ის მზად არ არის ხდომის შესატარებლად მაშასე, რა პრობლემები არსებობს რეალურად და რამდენად არის მზაობა ხვალინდელი დღისთვის, ამას თორნიტე ხურციძისგან შევიტყობთ, ის კიდევ ერთხელ გვერთვება ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში. მოდის ვიხდით, თორნიტე, დისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. Kedi ortalı muhakeme bitti. Hamza tepsi parlamenti şenol başı. Xhani delis xdomuşu samuşa biz bolu detale bir mümdinare obs. Mutsuz de bakmış aparaturada xdomu biz martis elektronuli sistemi testire bir mümdinare obs. Xdomata dar başı. Damataşa bulik de başı di HD bir xariskes. Bu aklesi teknolojis kamera bir romle bir automat rejim şey muşa ben. Amzgavsi kamera bir de damataşa buli sasesiyo dar bazepşit ასევე მიმდინარეობს დასუფთავების სამუშაოები როგორც პარლამენტის შიგნით ტერიტორიაზე ასევე პარლამენტის გარეთაც როგორც ადმინისტრაციაში აღნიშნავენ ხვალინდელის ხდომისთვის თითქმის ყველაფერი მზად არის თუმცა მიუხედავად ამისა პარლამენტის შენობა სრული სახით ჯერ დასრულებული არ არის შენობაში მთლიანობაში დგას 38 HD კამერა რომელიც არის სრულად ავტომატიზირებული, ანუ სისტემა ესე მუშაობს. როგორც ნახეთ, სტომათა დარბაზში ყველა მიკროფონი, ყველა თითოეულ ადგილას დეპუტატს აქვს თავისი მიკროფონი. როგორც კი მიკროფონი დგება მოლოდინის რეჟიმში ჩართვაზე, ასევე კამერა ავტომატურად იღებს ამ ადგილს და ავტომატურ რეჟიმში მუშაობს. Raçeba jurnaliste biz muşabas hal parlamentçi parlamentçi akredite buli jurnaliste biz karda saçola bekte bayım şu an medya regionuli medis tarma madgilne bet romelte special Rusya bit ukaşek nilia hal asabe bu şab süt xauri medyat camşi asamde jurnaliste ikteba jurnaliste biz şak nilia medya centri sadat eksi monitoriya damontaja buli da skdom ismim dinare obas tuhalkuri jurnaliste saçola bekte bet romakdish tuli monitore bit dan ademnun usholet xdomata darbashi medisis asebe gamoqopilia pres loja tumtsa adgilebi simtsiris gamo da akhlobit 40-amdi adgilia agdishul pres lojashi adgilebi simtsiris gamo agdish pres lojashi ziritadat teleoperatorebi da fotokorrespondentebi imushaoben mimdebare perimetrze parlamentis ყველა პარლამენტში აკრედიტებული ჟურნალისტი შემოვა თავისუფლად ქუთაისში პარლამენტის სასახლეში ამის გარდა გავითვალისწინეთ რეგიონალური მედიის ინტერესი და შესაბამისად გავაკეთეთ მათთვის ცალკე სია ამ სიაში ასევე შევლენ საერთაშორისო მასმედიის წარმომადგენლებიც